გამარჯობათ, მე ვარ გიორგი ენერგია და დღეს გასწავლით როგორ შევამაღლებინოთ კომპიუტერის მონაცემები. აქ გავხსნით D X I A K ჩავწერთ, აი აქ შევალთ. ოღონდ სხვანაირად შეიძლება რამე შემოწმება. აი აქ თქვენი მონაცემები. შემდეგ აი ასე გადახვალ აქ. კიდევ შემდეგზე გადახვალთ. შემდეგზე. ეს არის მხოლოდ ერთი. შემდეგ შევალთ აი კომპიუტერში. აქ დავაწყობინებთ მარჯვენა ღილაკს. დავაწვევით ბოლოს. და აი აქაც არის მონაცემები. ეს კომპიუტერის შეფასება არის ეს, ანუ Intel Core i3 აქ ეს რამი, ეს არის ოპერატიული მეხსიერება 2 გიგაბაიტი და ეს ბიტი არის როგორც ვიცი 32 და ეს იყო მხოლოდ. გემშვიდობებით. გთხოვთ დაასუბსკრაიბოთ.